ჩეჩი 4 თემია და წოვების თემს ეს პრობლემა აქვს, ენის დაკარგვის პრობლემა აქვს, იმიტომ რომ მოხუცები საუბრობენ როგორც ვიცი და ახალგაზრდები ფაქტიურად აღარ საუბრობენ. რა ახლა 2300 ადამიანი საუბრობს მხოლოდ ამენაზე და ვინაიდან მათმა შვილებმა და შვილიშვილებმა აღარ იციან ეს ენა, პრაქტიკულად ისინი ერთმანეთს უნდა ელაპარაკებიან, თორე სხვა შემთხვევაში გამოყენება არ აქვს ამენას. ჩვენმა თემა გადადგმა ამ კუთხით რაღაც დაბიჯები გადავდგით, ფიზდება მხარდაჭერა სახელმწიფოსგან, დედამიწის ენობრივ პალიტრას კიდევ ერთენას დაუტოვებს და გადაურჩენს უძველეს რელიქტურ ენას, რომელიც ძალიან ლამაზი და ძველი ენაა. დღევანდელი ღონისძიება არის პირველი ასეთი შეკრება, როგორც მე ვიცი, რუსეთის ორგანიზაციები თუშეთიდან, პანკისიდან, შავიდან არიან წარმოადგენლები მთიულეთიდან და ხევსურეთიდან. ყველა ორგანიზაცია თავის რეგიონში არსებულ საერთო მნიშვნელობის პრობლემებზე ისაუბრებს, რისი გადაჭრაც გსურს. აი ესე წვლილმანები მოყვედა თქვენთან ერთად, თქვენ ახლა გამოყოთ ახლა ეს სამი მსხვილი პროექტი, რომელიც მართლა შეიძლება რომ თავრობამდე მივიტანო, რასაც მუნიციპალიტეტი გააკეთებს, მუნიციპალიტეტმა გააკეთოს. და ისე მოხდა რომ ათონ ტერიტორიებში სახელ კანონმა შეიძლება ის რეალიები რაც ისტორიული ისტორიის განმავლობაში იყო და გაითვალისწინა თუ მოხდა რეალობას და იქ შეუძლია წყობა რესურსებთან მოსახლეობა სადაც ყველაზე მარჯვია მისთვის ეს ხო არის კახეთი რომ დიდი მაღალი პირისკენ გადაადგილი ხარ პრობლემა ნიტანის ტრანსპორტირების დაშენ ამიტომ ამ საკითხში მეტი ჩართულობა მოკრილობა მეტი მოკრილი მექანიზმია საჭირო რომ ეგრეთ შესაძლებელი რჩება რომ შეიქმნა ეს კანონო შეიძლება მოსახლეობისგან დაცული თუშეთზე უფრო იყო მორგებული, ვიდრე იქ დაბუნებული მოსახლეობა თუშეთზე. მოკლედ რა ვიყოთ, არის დაცული ტერიტორიების ფარგლებში, ხეთზედვი აქვს შეიძლება ხონდეს სოფელს, მაგრამ დაცული ტერიტორიებს აფში ხის მოჭრა არ შეიძლება, შესაბამისად უნდა იყოს რაიმე მობილური აპარატ, სახალხო აპარატები, რომელიც თან შესაძლებელი იქნება იმ ადგილზე დამუშავდეს ხე და გარდა ამისა მიეცეს უფლება რაღაცა ფორმით იქაო მაცხოვრებელს რომ გადაამუშაო მოჭრას ხე. აგოესგინეს ქვეს როდესაც თელავში 400 ლარების ერთი მანქანა დღეს წეში ცხოვრობ პანკისელები და 450 ღირს და სულ რამდენიმე კვირაში იქნება 500 ლარი. ესე იგი როგორც ვთქვით არის მუშაობს საკმაოდ სერიოზული მაფია. ეს მძღოლებიც, ტყის მძღოლებიც, ესენი მაღლიდან მოდის ალბათ ეს ყველაფერი, მე არ ვიცი არაფრის ფიცებას არ ვაპირებ, ერთი რამ ცხადია და ფაქტია რომ მოსახლეობა ამეთ სერიოზულად შეწუხებულია. ვაუჩერები რომ დაურიგდეთ ხალხს, უკეთესია, მეც ეს პრობლემა ორივე ისი შეშა არ ამყოფნის მე. თავრობა მუშაობს ამაზე, უკვე სერიოზულად იქამდე რომ გითხარ ჩვენ დონემდეც კი ჩამოსულია, ანუ ზემოთ მოიხარშა იდეა, ჩამოვიდა და უკვე უშუალოდ შეხვედრები გვაქვს და გრძელდება ყველა რეგიონზე. სახელმწიფო დანობრაუს, რაც არის მოსაჭრელი და რესურსიც არის ყველგან არის შესწავლილი სრულიად საქართველოს მასშტაბით და იქნება მომსახურე კომპანია. მომსახურე კომპანია, რომელიც ამას დაამზადებს, იმას მასზე იქნება დამოკიდებული გზის გაყვანაც, მოჭრაც, გამოტანაც. და პირობაში იქნება ჩადებული რომ ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმება მოხდეს ამ მოსახლეობის კომპანიაში ძირითადად ის საშუალებას იქნება და შემდეგ ეს ხე დაიბედება ხეთი დაიბედება აუქციონის წესით. თუშეთში მოსახლეობის დამთარში დარჩენის ერთადერთი საშუალება არის ვისაც ანუ რჩებიან ეს ადამიანები ვისაც იყავს საქონელი. ამავე იმის ეს საქონელი დამთარში შეინახოს შეიძლება თივა ხო. აი ეს ვაკი ზუსტად არის ეს სათიბი რა. ამან თუ ეს არ დაიცვა და არ გათიბა, ისი კარგად დარჩებოდა ჩამოვა ბარში. სახელმწიფო პრობლემა რაშია? ინტენსიურად ვითარდება ტურიზმი. ტურიზმი მოსდევს მიმართულებაა მეცხენეობა რა. კი. მეცხენეობა. 100-ზე მეტი პატარა ვაკეზე სადაც იტიბება თივა, სამთრისთვის ზოდა 100-ზე მეტი ცხენი. ანუ სათიბი აღარ დარჩა. სათიბი აღარ დარჩა ამათ. აღარ დაურჩებიტო სამთარში, იმიტომ რომ აზრი აღარ აქვს. მე თუ აქ საქონელი არ მიქნება თივას არ გავთიბა, რაღა დამაგრება. ის ტურიზმის განვითარება ვისია? ის ცხენები ვისი ადგილობრივი სადაც ის უნდა დასული ხალხი. ადგილობრივი სხვადასხვა სოფლიდან მოსული ადგილობრივი ახალგაზრდებისა. თუშეთის აკრედიტული გზა სხვა პრობლემებსაც მოხსნიდა ჩვენთვის. ჩვენი ხეობის მოსახლეობის პირობებში და გომეწრელებისთვის აუცილებლად, რომ ის გადატვირთული ზოვებისგან, ჭარბზოვებისგან დასახლებული პუნქტები, ეროზიული პროცესები დაწყებული, ჩვენ ალანზისთავის სახით, რომელსაც ეს ხა დაუკავშირდება, ვაქვს უზარმაზარი სივრცე საზოვრების, რომელიც თავისუფლად მის ეკონომიკას მესაქონლეების განვითარებისთვის და სოფლებსაც გავატვირთავთ. კიდევ პირდაპირ მოვთხოვთ ჩვენს მწყებსებს, რომ დატოვოთ დასახლებული პუნქტები, გამირარეთ სივრცე
და გამოიყენეთ ბატონო. აი, კარგი იდეა ეგ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის თვითონ სახელმწიფო, სოფელი წარო, ჩემი სოფელია, რომელიც ჩუაზე გაჭრილია ძველ გზას. და ანგრევს ყოველდღიურად ის გზა. ზეგლი სტატუსი აქვს მიჩებული და საფოთა უცნობელია რომ ისა მოცილდეს იმ სოფელს და მოცილების მექანიზმები მარტო ისო ჩრდილის მხარეს გადავიდეს ის გზა. ხო, გაზაფხულზე მაგის გადატანა, ანუ გაზაფხულს მოყვება მე ის რომ გზა არ არის, მე რაღაც და ის მოსახლეობა ჩართული აქვს მექანიზმი სადაც. მე საქონელი რომ მიდის იმას შეიძლება ვიტანა ის უკვე მუნიციპალიტეტს აწება მე რომ სასწრაფოდ გამიხსენის არსებობს და რომ შევიდა რა. ბიუჯეტს აქვს რა განკუთვნილი სპეციფიკა. პროექტირების პროცესი უნდა ხდებოდეს 1 წლით ადრე. როგორც ასე. შემდგომ სატენდერო ტენდერზე ამა თუ იმ პროექტის გამოტანა უნდა ხდებოდეს მაქსიმუმ აპრილამდე, რომ გაიგებს უკვე ვინ უნდა შეასრულოს ესა თუ ის სამუშაოები. შემდგომ მესამე ეტაპი კიდე პროექტირების დროს ძალიან ხშირად არის თუშეთში დაშვებული ამ ტიპის შეცდომები, როგორც სატრანსპორტო ხარჯების გაუთვალისწინებლობა 70 კილომეტრს დაინახავს არქიტექტურა და ეგ არის რა წავიღები. აი ეს საკითხები საბოლოო ჯამში იწვევს ხარჯების შემცირებას რეალურთან შედარებით და უხარისხოდ გაკეთებულ საქმეებს. რამდენიმე წლის უკან ამ შეფესე თუშეთი გზა ჩამოიყვანა ეს ტრაქტორები იმაში, ვითომ რემონტისთვის და მშვენივრად მუშაობდნენ ტყეში. და მე მერე სად მიდიოდა ის თანხები არავინ არ იცის და ბოლოს მიიყვანეს და თურმე კიდევ გასასწორებს. არის ის ხალხის ხმა. ძალიან რთული რელიეფი იყო მართლაც ზოგადად, მაგრამ ამ პროექტის გაკეთება არ გადადებია. მაქვს კავშირი ამ ორგანიზაციასთან. და როგორც ვიცი, პროექტი მუშავდება კომპიუტერში რუკებზე. თვითონ რასაც ესენი ამბობენთ, გზა უნდა იყოს 2019 წლებში მზად. ათასობით და ათასობით ტურისტი გავაწყდა ხაში თუშეთი. იქ არის სერვისები, სათავდებელი ამ ხალხისთვის და ხლა აიერების კომისია რატო გამეთახლა, ალბათ წელიწადში ორჯერ შეიძლება მოახერხოს. რომ ავიდეს იქ და ორჯერ ასრულდება თუშეთის სკოლარი, ნახევარი დღეა დაკარგოს გზაში და მე იქ რამდენი ოჯახს დახავს ახლა იგი ხوارია რა. ამიტომ მე რაღაც მოკრივი მექანიზმი იგივე შეიძლება ხელშეკრულებთან დაკავშირებული. რომ იქ იყოს წრომა ტურისტი რომ მიიღებს ყველა სერვისს, სათავადოს ეს თავაზობს და იუსტიციის სახელით თავაზობს ადგილზე. შემა უზარმაზარი პლუსი ჩემი აზრით და მატანი, ალვანი, ქვემოალვანი არის ათასობით მაცხოვრებელი. ხელა ქალაქები ევროპაში კაცო და იქ ერთი წარმოადგენელი სანაპარა, რომელსაც ორი ცნობის კაცების უფლება, ამაზეა საუბარი. და იმიტომ კაცთა საჭირო და იმიტომ ვაკეთებ რომ პირველ ამოცანად იუსტიცი საკაც სწორად შეგიჩერდა, რომ რაღაცნაირად მოხსნას ეს ვაკუმი ამ ერთი. აი ამ ხელა ბიუროკრატიული მექანიზმია, რომ სოსო ბაკუნაიძე ბოჭორკაში რაღაც ახმოვნა და ეკანონოს, ჩემო ბოჭორკამისა თუ შეკვარ მისია. და ამერია უნდა რიცი რა. მოდი 10 მიმოგროვდით. მე გამომძავრე კომისიას და როგორ გამთხოვნე მე ცირკო კახეთის სამხედრო სოფლებია და გამომდა იქაც პრობლემები. ეხლა ჩვენთან უკვე 8 ცივდა და ნენელა წანაკლება და იყო უკვე დენის პრობლემა გვაქვს. ყოველდღე ხდება რამდენიმე საათი მე მიდიან ეს ელექტრიკები ის არის მის მუშაობენ და ამ ნოემბრის მე უკვე პატარა სიცივე და რომ გაყინოს წყალი ჩვენ ფაქტიურად დენი არ გვიცი. წლისთან ეს არის მე რამდენადაც ვიცი მინიმალური ხარჯებით შეიძლება გაკეთდეს ეს სათავე ნაგებობა არის ამოსებული ქვიშით იმიტომ რამდენი 50 წლის არის ალბათ და ამისი ამოწმენდა მე როგორც ველაპარაკე და მითხრეს და ჩვენც როგორც არის ცნობილი ამ მარაგს უფრო მოგცეთ წლისას შეკვიდა ახლა რამდენიმე დღეს იყო გუბერნატორი და რაღაც სხვა ალტერნატივა შემოგთავაზა ასეთი ვითომ ახალი დესი დაპენდეს ან დამონტაჟდეს ამ კიდემ დისპანელი რომლებითაც საკმაოდ დიდ ენერგიას მიიღებს და ზაფხულში ეს ჩამოსული ყველა სასტუმროს რომ მიმუშავოს. ამოცანა ჩვენი ტურიზმზე კი არა თავარი რომ თას ხალხი დაუბრუნდეს, ხო პირობები შეექმნას. როცა ინტერნეტიზაციაზე ვლაპარაკობ გზების გაყვანაზე და ამას და დაიტყვება თქვენთან ერთად ჩამოვლენ, თქვენთან ერთად დანიშნულავენ ამას, იმიტომ რომ იქ ყველა სხვა სხვადასხვა მოთხოვნა ჰქონდა. ანუ ეს თემა დაიძრა და დათვლამდია მისული. არალი მიმზიდველი რა ტურისტის თვითონ ბარისახის ლაპარაკობს და არის საინტერესო ჩიხშიოთ ესე და იყო ესეთი თემა იხილებოდა რომ მინი სათხილამურო საბავშვო სასწავლო რასა გაკეთებული იყო ბარისახში და სპეციალისტები იყვნენ მოვიდნენ ნახეს სამჯერ იყვნენ ჩამოსული არა პრესის პრეზენტაციაც ხოდა ძალიან კარგი კი ხო ჩამოვიდნენ ნახეს და ათვალიეს ისაც მოითხოვეს წვრთნელი ორი ცალი ორი ადამიანი გოგო და ვაჟი გავგზავნა ბუდაოში და უკან ჩვენ თვითონ გადავამზადებდა და
ну сезоны чай ара ვერ მოხერხდა ეს პროცესი და რა ვიცი აი ძალიან მაგარი იყო მარსში მაგის დაკეთება არა იგებება ძალაშელაჩინდა სასტრაფოს მანქანა თვითონ მანქანა იყო ბრიგადა კი მანქანა შეიძლება თუ არ ხოთში თქვა როცა არის გზა ბარისახოში დარეკონ ეხა ძალიან რთული პირობებია და ჯერ არ არის მაგაც იცი მანქანა იყოს მძღოლი რომელიც ამბულატორიის ექიმის დარეკავენ და ჩანდას ან ჯგუფის გარეშე ჯგუფის გარეშე რომ ეს მანქანა გაიქცევა და გადმოვიდა ეს რეობის საკვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი დაწესებულება, რომელიც აღზრდის პროფესიონალებს. პროფესიული მიმართულება, მაგალითად, ქვემო ალვანში გაიხსნა და ფილიალი ერთ-ერთი პროფესიული სასწავლებლისა. ჩვენ კარგი ხანია ამას ვითხოვ. ჩვენ პროფესიული მიმართულებით ძალიან გჭირდება ახალგაზრდა კადრის მომზადება და ამისი დეფიციტი აშკარად შეინიშნება პანგეის ხეობაში. რელაფიტური თემიდან გოგონები, რომლებსაც პრობლემები აქვს. დუისი პაკისის გარეთ არ უშვებენ სასწავლებლებს. ეს არის პრობლემა და იქ როდესაც ჩვენ საერთოს კურსზე ეხლა და ჭრაკებაზე ყავს აი წვეტა, ვერ აუდივართ, მთავრდება ეხლა საერთოს კურსი არ არის, მაგრამ არის პირველი დახმარებები, ნების გაკეთება, გადასხმა რაღაცების, აი ისეთი ამბავია. ვერ ნიდერლანდების საერთოს იყო დამთავრდა და მოთხოვნა არის დიდი, მაგრამ ზუსტად სუდაგერ ვაჰაბისტები იმ ქალებს უნდა თუ ისწავლო, მაგრამ აი ახმეტაში, ალვანში არ გაუშვებენ, პანკიში უშვებენ. აი საზოგადოებრივი ცენტრების არსებობას სავალდებულოდ მე იმიტომ მივიჩნევ, რომ იმიტომ რომ მე უშუალოდ ვიხილველი ვარ და ვიცი იქ ინტეგრირებული ბავშვები რამდენად განსხვავებულები არიან. სახელმწიფო არაფერში არ გეხმარება, ჩვენ სხვადასხვა დონორების საშუალებით მოვიტანეთ უკვე 18 წელია ეს სასწავლო ცენტრები. ეხლა ამ ცენტრების დახურვა იქნება ძალიან დიდი საჩუქრობა. მე არ ვამბობ ამას, იმიტომ რომ გრანტი მივიღოთ, რომ ჩვენ სხვა პროექტებში შევხვდით და მე დავუშვათ ცენტრი იქნება თუ არ იქნება ესე ვთქვათ, რომ თქვა მარტივით, მე ხელფასი არც მემატება, არც მოკლება. უბრალოდ იქ ყავს დასახლებული 54-ადამიანი თანამშრომელი, უმრავლესობა არის ქალი და უმრავლესობა არის ზოგი მარტოხელა, ზოგი მრავალშვილიანი. და გარდა მაგის 1000-მდე გელა კარგად იცის და ვინც კარგად გიცოს 1000-ზე მეტი მოსწავლე ყავს და ეს ბავშვები რჩებიან სკოლის მერე, დარჩებიან ივლიან მედრესეებში განსხვავებულ პერიოდში. ახმეტაში სხვაგან თუნდაც თუშებში სხვადასხვა გონიზიებების დროს აშკარად გამოვიდა სხვადასხვა შემთხვევები, როდესაც არასახარმიერო შედეგი თავდება ეს გონიზიებები და თავისთავად ცნობილი პროფესიული სასწავლებლებშიც არავის იმის გარანტია, რომ ეს ყველაფერი ნორმალური სწავლაა. ამიტომ ამ კუთხით მუშაობა არის საჭირო, საჭირო ეს უნდა იყოს ხელისუფლების ინტერესის სფერო, რადგანაც ამ ინტერესის და ამის განხორციელების გარეშე რაც დრო გადის, იქ უფრო სილდებით ერთმანეთს და გაუცხოვრების პროცესი უფრო სიღრმეში შედის. ეხლა ჩვენ რაღაცნაირად მოვიფიქროთ ის და რომ ჩვენც მივიდეთ ისინი ჩამოვიდნენ ჩვენთან სკოლების დამეგობრება აი სათემო ორგანიზაციების ერთმანეთთან შეხვედრა, ხალხთანაც საუბარი, ეს ისეთნაირად უნდა გაკეთდეს, რამინე რაღაცა გზა უნდა მოინახოს, რომ ეს გაუცხოება უნდა რამინაირად უნდა მოიწყოს. პირობას გაძლევდა დავიწყე მართალია იმერეთიდან, იმიტომ რომ იმერეთის მაღალმთიან სოფლებში მქონდა გადაუდებელი პრობლემები. მივყევით და ყველა სოფელში შევალ და ყველა უბანში შევალ. რომ ვამოთ ამის გარანტიას გაძლევთ. აი ხევსურეთენ ჩამოვედი, თუმცა მაქვს ნაკლებობის გრძნობა, არ მეყო ის დრო რაც მქონდა და აუცილებლად დაუბრუნდები მაგას. ესეთი შეხვედრები ხალხო თქვენ გონიათ არაფერი, მაგრამ აი ამ სამი პრობლემიდან თუნდაც ერთი რომ დაუყოვნებლივ გადაწყდეს ხო თქვენ რეგიონში, მეც მონე თქვენთვისაც კარგია და ჩვენთვისაც კარგია. რეგიონულ განვითარებაზე კეთდება მაქსიმალური აქცენტი. დღევანდელი ხელისუფლების სტრატეგიაც ეს არის. მაქსიმალურად გაკეთდება ის, ვის შესაძლებლობა ეს გააჩნია ქვეყანას. ფაშიმეს დაბრუნდეს ხალხი, ამისთვისაც ჭირო არის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება და განვითარება.